ძირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ვაგრძელებ ჩვენს სტაციურ გადაცემათ ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. თქვენ გაგაცანით, ნაწილობრივ გაგაცანით ხუნტის მსხვერპლთა სია გარდაცვლილებისა და ასევე დაჭრილებისა. Მხოლოდ ერთი თვის მანძილზე რაც ხდებოდა თბილისში. ერთი თვის მერე რაც მოხდა, ამაზე შემდეგში მოგახსენებ. მაგრამ ვინაიდან მოახლოებულია ის თარიღები, რომელიც ჩვენ არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ეს ყოველივე უყურადღებო დავტოვოთ, ამიტომ მე შედარებით, ესე იგი, ის ფორმატი შევცვალე ნაწილობრივ დღევანდელ გადაცემაში და ვისურვე, რომ ჩამერთო ისევ გამეგრძელებინა აი ამ დაღუპულებზე საუბარი, იმიტომ რომ წინა გადაცემაში დავეწყე, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ამით ამოიწურა. ხუნტა მიმდენი დახოცა საქართველოში, რომ აბსოლუტურად გენოციდი მოაწყო, ქართველი ერის გენოციდი მოაწყო შევარდნაძის ხელმძღვანელობით და ყოველივე ამაზე პასუხები აქვს გასაცემი ძალიან ბევრს. აქ არა მხოლოდ შევარდნაძის, არამედ ყველა იმას, ვისაც ძალიან კარგად მიუწვდებოდა ხელი და იცოდა რა ხდებოდა საქართველოში, მაგრამ კატეგორიულად არ უნდოდათ ეროვნული ხელისუფლება საქართველოში ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტობით. ასე რომ აი აქ უკვე წავიდა დაპირისპირება საქართველოს მოსახლეობასთან, ვინაიდან საქართველოს მოსახლეობას არჩეული ყავდა კანონიერი ხელისუფლება და მათ ისინი თავიან თხმებს იცავდნენ, გარეშე ძალებმა კი ამას ყველაფერს იგნორირება გაუწიეს, იმიტომ რომ ყველას თავისი მიზანი ჰქონდა და ყველას თავისი ინტერესი ჰქონდა საქართველოს სახელმწიფოს მიმართ. თუ ზვიად გამსახურდიამ ვინმეს რამე არ დაუთმო და არ გაურიგდა შევარდნაძისავით, არ ჩააბარა აფხაზეთი, არ ჩააბარა სამაჩაბლო და სხვა და სხვა კიდევ ის, რაც ყველაფერი უკვე აღწერილია და ამას ვერავინ ვერსად ვერ გაექცევა და ვერც სხვის სახელზე და გვარზე გადააფორმებს, აქ უკვე ნათლად იკვეთება ერთი მიზანი და ერთი ინტერესი, რომ ხელთ ეპყრას საქართველო უკანონო ბანდებს, ოღონდ ყველამ თავისი მიზანი, რაც აქვს საქართველოსთან მიმართებაში, ის შეასრულონ. აი ამ დასკვნების გაკეთება შეიძლება მხოლოდ. სხვა დასკვნა აქ არ არსებობს, არც ლოგიკური, არც ალოგიკური. თუ თქვენ ამას თან დაკავშირებით, დამეპირისპირდებით და მეტყვით, რომ თქვენ გეშლებათ, მაშინ დამისაბუთეთ, რატომ არ ამოიღეთ ხმა ყოველივე აი ამ უმსგავსობაზე, რაც ხდებოდა და სხვათა შორის სახელმწიფოთა წარმომადგენლები იმყოფებოდნენ სხვადასხვა სახელმწიფოთა, მე ევროპისა და ამერიკისაც გულისხმობ, იმყოფებოდნენ იმ პერიოდში საქართველოში. ეს უკვე მოგვიანებითი პერიოდია, მაგრამ მე მაინც ხას უსვო და იმ დროს კი გრძელდებოდა, კვლავ გრძელდებოდა მოსახლეობის დარბევა, არა მხოლოდ დარბევა, არამედ მათ ფიზიკურად უსწორდებოდნენ მათ, ეს იყოდნენ დაჭრილების სახით თუ ეს იყო გარდაცვლების სახით, მაგრამ ხმას არავინ არ იღებდა. ერთ ქუჩის ერთ მხარეს, რომ ასე სასტიკად უსწორდებოდნენ მანიფესტანტებს, ქუჩის მეორე მხარეს ტაშფანდურა ჰქონდათ და იქ აბსოლუტურად არავინ ყურადღებას არ აქცევდა. სხვათა შორის ძაღლებიც იქნა გამოყენებული მოსახლეობის წინააღმდეგ, ეს ძაღლები აცრილები არიყვნენ, იმათ რომ სოფისგან დაზღოული და როგორც არ უნდა ყოფილიყო, როგორია ძაღლებისგან დაგლეჯილი ადამიანების ყურება და ამაზე ყურადებას არავინ არ ამახვილებდა. იყო ტაშფანდურა ნამდვილად და ქართული ცეკვების ფონზე და დოლგარმონის ღრიალის ფონზე მამაკაცები გმინავდნენ, ქალები ტიროდნენ, ან ხმა აღარ ჰქონდათ, უკვე ეყარენ
ასე რუსთაველის პროსპექტზე და იმ ადგილებში, სადაც აი ეს შეკრებები იმართებოდა, საზეიმო ბრჭყალებში, ხუნტის საზეიმო შეკრებები იმართებოდა. ამ შემთხვევაში არავის არ აქვს ჩემთან და საერთოდ საქართველოს მოსახლეობის წინაშე პასუხის გაცემის შესაძლებლობა, ვინაიდან ეს ყველაფერი დაფიქსირებულია ვიდეოფირებზე, აღბეჭდილია ეს, პრესაში არის გადაღებული. ისინი ამით ამაყობდნენ და რა იცოდით თქვენ, ჩემო კარგებო, რომ იმ ფოტოსურათებზე თქვენ ცხდებოდით და აქედან გამომდინარე ის სახელმწიფო თავისთავად ანგარიშვალდებულია, რომ პასუხი გაქვცეს შეკითხვაზე, რატომ იცავდით ასეთ ტერორისტულ ბანდებს, რატომ იცავდით კოლელებს, რატომ იცავდით უკანონო ბანდებს, რატომ ხმას არ იღებდით და არ მოუწოდებდით მსოფლიოს, რომ საქართველოში დასრულდეს ეს, ვინაიდან ჩვენ ხელი გვაქვს მოწერილი ყოველგვარ კონფერენციებზე თუ ყველა პაქტებზე, რომელიც იცავს ადამიანის უფლებებს და კანონიერად არჩეულ ხელისუფლებას. აქ ერთხელაც არ გაჟღერებულა მსგავსი რამ და სწორედ აი ეს არის, რომ დღესდღეობით კი არა საერთოდ ეს თემა არ დასრულდება. ეს არის საქართველოს უახლესი ისტორია და სირცხვილია, რომ მეოცე საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნის დასაწყისში დაწყებული აი ეს რაღაც საშინელი სისასტიკე, რომელზეც პასუხს დღესაც არავინ არ იძლევა, 2000 წელია, ჩვენ ასე უყურადღებოდ დავტოვოთ. ჩვენ არ დავიტოვებია ეს უყურადღებოდ, ჩვენ ყოველთვის მოგმართავდით, ჩვენ გვაქვს ეს ყველაფერი ჩანაწერების სახით გადმოგზავნილი, თქვენთან იმყოფება ყოველივე ეს, მაგრამ არ ვიცი რატომ აიჩიეთ დუმილი. დუმილი არ არის, დუმილი თანხმობის ნიშანია, კი გასაგებია, მაგრამ თანხმობა სჭირდება გადაწყვეტა, საქმის გადაწყვეტა, რეალური გადაწყვეტა, როგორც კანონი მოითხოვს, როგორც საერთაშორისო სამართალი მოითხოვს. არავის არ აქვს უფლება მოაწოს გენოციდი. გენოციდის მოწყობისათვის ხალხი ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ როგორ დაიხრიტა, როგორ დაიხრიტა სხვადასხვა სახელმწიფოებში მეთაურები ოჯახებიანად. და ამ შემთხვევაში რა გამონაკლისია საქართველო, რომ ამოდენა ბანდები, რომლებიც კრიმინალური ბანდები, რომლებიც ხოცავდნენ მოურიდებლად იმ პოლიტიკოსების, ცნობილი პოლიტიკოსების გულისხმობს, ცნობილი პოლიტიკოსების თანდასწრებით ასე უხმაუროდ და მიჩუმატებული იქნა. მოდით გავაგრძელოთ ახლა ჩვენი გადაცემა კვლავ და მე ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემია, მე არ მეხება ეს გაზეთი, მე არც არასოდეს მქონია გაზეთის გამოცემის შესაძლებლობა და არც ამჯერად ვაპირებ. ისიც სავსებით საკმარისია, რაც ჩვენს ხელთ არსებობს, მაგრამ სამწუხარო ისაა, რომ მრავალგზის იქნა ჩემს მიერ ეს წარდგენილი ყველა სახელმწიფოს ხელმძღვანელის წინაშე, მაგრამ პასუხი ჯერჯერობით არ ისმის. მოდით, აბა შევხედოთ, რა სიამოვნების მომგვრელი არის ეს სურათები, ფოტოსურათები. ესენი არ გეგონათ, რომ არიან დაჭრილები და შემდეგ გამოჯანმრთელებულები. დაჭრილები, გამოჯანმრთელები არასოდეს აღარ არიან. ისინი, რომელსაც ჭრიდნენ, მათ სხვა იარაღი ხელთ არ ქონიათ. ან მიჯრით პირდაპირ ჭრიდნენ ავტომატის ჯერით, ან კიდევ პისტოლეტები იშვიათად. პისტოლეტები ისე ჰქონდათ სათამაშოდ მათ, აი ბავში რო სათამაშოდ რაღაც ბურთს აიღებს ან რაღაც. და წარმოიდგინეთ ახლა ავტომატის ჯერით დაჭრილი ხალხი როგორ შეიძლება იყოს ჯანმრთელი და მით უფრო ისეთ სახელმწიფოში, სადაც არის გაუსაძლისი პირობები ეკონომიურად. ეკონომიკა ხომ არ არსებობს, აქ არ არსებობს ხელფასები ხალხისთვის, აქ არის საშინელი უმუშევრობა, აქ არის საშინელი უბედურების კერა არის. ეს უბედურების რა ვიცი რა ზონა არის ასეთი. სომალი მე მგონი სანატრელი გაუხდება საქართველოს. მოდით გადავიდეთ რაზეც შეგვიდით ისევ იმ თემაზე და ნახოთ აბა ვინ არიან. წაიკითხეთ აი აქ ხუნტის მსხვერპლნი, ასეთია სათაური ქართულად, რუსულად კი ჟერტვი ხუნტა, პუჩა.
არის შემდეგი გელა ნიჟარაძე მამოკა ისეთა ჯერ მინდა რომ დაფიქსირდეს აი ეს და მე თანმიმდევრობით გვარებს რომელსაც მე თქვენ მოგაწვით ესე იგი იწება აი ასე მივდივართ რიგების მიხედვით და მიყვებით ასე გელა ნიჟარაძე მამოკა ქარდავა ფრიდონ როგავა თემურ შამათავა ემზარ ლომთაძე ნოდარ პაპიაშვილი თენგის კეზუა გია ნიკოპია სიმონ კინწურაშვილი სლავა მინჯია სათავეშორის ზურგითი მილიციის შენობასთან ააფეთქეს თამას კაკულია ესეც არაჩვეულებრივი პიროვნება იყო ეს აფხაზეთიდან იყო შესანი ყველა არაჩვეულებრივი რომელსაც შემიძლია ამერთვა вот ეს აქენ აქაც მინიშნებული არის რომ ეს არ არის სული სია ყველგან ყველა ეს არის რა ვქნათ ჩვენი ბრალი არ არის შემდეგი გახლავთ თამას კაკულია მამუკა ხარბედია რამინ შენგელია ბეჟან გვათუა ბერდია ბერიაშვილი ომარტ გადუა გია შედანია გია ზარქუა გურამ ფიფია მურთაზ მიქავა აი ეს რიგი ესე ჩათავდა ასეთი საშინელი სისასტიკე წარმოუდგენელია ყოველ შემთხვევაში ჩემთვის წარმოუდგენელია და სუსტის როგორ არის ან შემდეგ გრძელდება მე გაჩვენებთ კარგად რომ დაფიქსირდეს ეს ყველაფერი ნომრებიც დაიმახსოვრებს ასე იგი თუ მე-12-დან დავიწყეთ მე-12 გვერდი პირველი გახლავთ პაპუნა თოდუა ზაზა ნასარიძე ლევან თაქთაქიშვილი გია აკობია ზივიად გედენიძე თამას ტაბიძე მამუკა ნიკოლეიშვილი ციცო ქევხიშვილი ვარაზი ვარაზაშვილი ტრისტან ცერაძე სერგო ბედიაშვილი გია ესებუა გრიშა გულბანი როინ ჯალაგონია ელვარ ჭკადუა ბიჭი შენგელია ზვიად წურწუმია გიზო ბალიაშვილი დავით ხელაშვილი ანზო შენგელია გოჩა ლომია გიზო სამუშია ბალიკო ყავლაშვილი რობერტ მამოკა რატია თამას ჯღარკავა ეხლა ეს დავაფიქსიროთ მე-13 გვერდია გაზეთი თემა ფრიდონ ხალვაში იფლი დავლათიანი გოდერძი გოგია რომეო ცარციძე როლანდ ხურცილავა გურგენ ტფირცხალავა გია ესებუა იოსებ ბაგათელია ენუქი შონია ბადრი კაველაშვილი დავით ჯანაშია თენგის კუტალია პაატა შარაშენიძე მერაბ ქარდავა ბახტანგ ამირეჯიბი ხვიჩა მანდარია მერაბ კვარაცხელია კონსტანტინე კაპანაძე აველინა პერტიე მოკლეს იმას რა ქვია უზენაეს საბჭოს წინ იდგა ზუსტად 22-ში რენო გვინჯილია გია ჯანტურია იური ტალახაძე ჯემალ კარტოზია რევას ჯიშკარიანი ეს მე-13 გვერდი ეს მე-14 გვერდი გურამ ჭედლიშვილი ვახტან ქანთარია ედემ დაგერელია დაღარელია გული თალიკაძე გოდერძი გოგუა მერაბ კვარაცხელია მიხეილ
Poladișvili, Nino Putcarațe, Pata Sulhanișvili, Constantine Ratiani, Roman Corkelia, Guram Bendeliani, Roin Lemonjava, Cemal Kochua, Revas Tvildiani, Mimoza Djanașie Shelia, Hvicha Tsava, Enver Paratshelia, Yusuf Khazalia, Goneli Salia, Kaha Arsenidze, Baho Mikava, Nuzar Viniashvili, Jumber Hutsilava, Lado Esartia. Sigi me 14 gvardidan gadavdivart me 15 gvardze. Şemde cari Gogi Şakro Şişinaşvili, Gulat Gvinjilia, Besih Pitschelauri, Vahtan Tordia, Nugzar Zvabava, Genadi Bohua, Onise Şonia, Zaza Gasviani, Badun Cedrişvili, Sergo Inasarice, Nikolos Sidamonice, Giambu Alasaria Ana Lasania Ikneba, Bejan Galoblishvili, Ghiat Tetelashvili, Rezo Mikiashvili, Emzar Beraia, Levan Lonjarishvili, Priton Bukia, Nikolos Tordia, Arkadi Markozia, Ramaz Rogava, Malchas Alexandria, Temur Arahamia, Kaha Vatsadze. Es Vatsadze, dar este rugul cu teseni, este tromul. Es Suratebi Romelic, Moidzia Iman, da Guarebi Romelic, Ushuaris absoluturat, ăla. Ola ჩვენ თაგანის სათვის ამ გაზეთს ქვია თემა შეგიძლიათ მოიძიოთ არის ნომერი პირველი 1997 წელს გამოსცა მაგრამ მანამდე ეს ყველაფერი არის ის რაც შეძლო ამისმა გამომცემლობა და მადლობას მოახსენებთ ამისთვის ეს გახლავთ გაზეთი საქართველოს ცის ქვეშ ამაში არის მეოთხე გვერდზე პირდაპირ მეოთხე გვერდზე გადახურულია და დაგიკითხავთ Puntis în sferpli. Naceala trebuie să vă rozvenim. Naceala trebuie să vă rozvenim. Și stă de scăt. Atom mohtă să iară. Erti tip tu și eu. Mă o te gărti. Puntis arsenze ca ha. Avetisiani arjanici. Beria și li Bertia. Gavroșii li Gogita Guavova. Dolice Gurami, Tavarașvili, Aliko Didebașvili, Zurabi Eliava, Avtandili, Taktakishvili, Levani Imnadze, Tina, Ripateliani, Geronti, Marko Zia, Arkadi, Cedrișvili, Baduri, Maisuradze, Lali, Zviadis, Divani, Gahudat, Romelic, Mokulikna, Odisharia, Uso, Șemdekari, Papiașvili, Usahalotari, Saka, Rehuiașvili, Sulhanișvili, Terișvili, Teradze, Talahadze, Poladișvili, Kajaia, Kevhișvili, Hatiașvili, Huțișvili, Herkelidze, Pavelașvili, Tsarcidze, Ceradze, Chanturidze, Tsava, Chakaberia, Khelashvili, Pitschelauri, Lomtadze, Gotsiridze, Tabidze, Huidniashvili, Djavakhishvili, Kiknadze, da tseria rom arasuli sia ariso izbi natsemebiso. Esa Iza Gigoshvili, Sakhiobi gakhudat, esigi Edisher Georgadze, Otar Gogava, Tamas Darahvelidze, Tamas Vashadze, Nino Maziashvili, Avtandil Rtskhiladze, Emzar Tatishvili, Vakhtand Khavelashvili, Revas Onian. Iseni iqvnen gardatsvilebi.
Eha, 7 aprilie mitingze, sigi sa medicino institutul șenobastan, nacemebi, David Gheorghaze, Levan Eliozișvili, Leri Okruașvili, Valeri Puțișvili, șemdegaris, sigi, 13 aprilie socola sastum rometehtan, im trosro desac vizitat im copeboda Hans Dietrich Genscheri Sakartveloshi. Tatia Gulbani, Gia Gheradze, Gia Korahashvili, David Katsitadze, Miranda Koridze. 10 mais universitetan iknen natsemni. Ese Murman Mzareloa, Kekelia, universitetis ise rakan sakheli artseria ro universitet tanamsho Ramin Rogava, Melo Tsutsumia, Bejan Javakhia, Samadashvili Temuri. Pankvelashvili Ana da Arasulisia daciilebis romelibis gataqvanil iknesnen khalakis pirlo savatokhoshi Amtadil Maharashvili Jemal Melikishvili Ana Pankvelashvili Dimitri Yoramashvili Kakhaber Cheidze David Choidze Shota Shahulovi Avtandil Zhividze Lia Bagaturia, Tengis Mozmanashvili, Avtandil Gogolashvili, Anzor Sahelashvili, Emzar Kvachelidze, Garik Aleksanyani, Kodertzi Georgiashvili, Kakhaber Abakumovi. Acesta este Sakartvelos Tsiskvesh 35 numeri. Amis gagzeleba modis ak 36 numerši. Seria Hunkis Msverpilni, sigi dasatsqisi khileto. Uzda metod pete numeri, au meșli de savat opo, Roin Hutsishvili, Tamas Logua, Kukuri Chikovani, Otar Garsevanidze, Ivane Zhizhiashvili, Gela Kavtiashvili, Zurab Chitadze, Gvaramia Luka, Gheorghi Ulumbegashvili, Teimuras Gegeshidze, Revaz Mindorashvili, Murtaz Asatiani, Nodar Nozadze, Gela Chigurashvili, Vasil Javakhishvili, Gela Sakhtkhutsishvili, Nazi Epitashvili, Otar Kunkunchulia, David Chaduneli, Vasil Bikashvili, David Tvarelidze, Shalvadze, Gheorghi Kupatadze, Vaja Tabagari, Ramaz Iobidze, Vladimir Saamovi, Gheorghi Gheorghobiani, Vaja Javakhia, Daciilebis Sia, Romlebits Metro Didubestan, Ihnen, Sigim Huntismier, Sigim Guram Metreveli, Ambrosi Kobidze, Nugzar Japaridze, Vladimir Berdiashvili, Zaira Minashvili, Neli Javakhadze, Kakha Kobakhidze, Gheorghi Cheviashvili, Aram Arutiniani, Germane Daneliani, Emzar Metsvarishvili, Irakli Kvelidze, Temur Lomidze, Anzor Chechelashvili, Shemdeg Dimitri Huhuashvili, Avtandil Jikia, Venera Kenchoshvili, Kenchoshvili, Garsevanidze Otar, Leri Okriashvili, Gia Gheorghadze, Gia Hutsishvili, Tsaro Nozadze, Otar Otar Chirikishvili, Pavel Pavle Gugushvili,
Omar Gagua, Guram Gheorghise Epiani, Cemal Torcilava, Lado Kivice, Naira Bairamova. Gagzeleba shemdeg nomerši, ose ak es aris 36, es aris are heba ehla am dghes da amitom gitkhari tom amas gadavitan me imistvis amasats gadavitan imitom es mokhda ivnisis tveshi da amas ivnisis tvestan dakavshirebit dagomisis khelshekublebastan dakavshirebit televiziastan mokhdari incidentis gamo es are heba ehla am periods amitom esei dakhvitlte da dachilte sia ეს იმ ხელა სია გახლავთ რომ მე ნამდვილად არ ვიცი ბოლოსი შემოვინა ხო ამას ბოლოსი შემოვინა ხო ეხა შემდეგ იქნება მეშვიდე მერვე ხედვინის მიერ დაპატიმრებულების სია მეშვიდე მერვე გვერდი მეშვიდე და მერვე გვერდი აი აგერ არის მეშვიდე გვერდი იწება მეთი წუთით შეზეთა ეხლა მხედვიანის მიერ დაპატიმრებულ რეპრესირებულთა სია. შემდეგ ვეკუა ფრიდონი, ნაჩებია კოტე, მილიციის მიერ ნაცემები და მხედვიანელების მიერ ბინჯილია, ჯემალი, ბერიძე, როლანდი, ბერიძე, რომანი, შამათავა, მერაბი, აფშილავა, ნოდარი, კვარაცხელია, თამაზი, ჭანტურია, ნუგზარი, გოგინავა, ნოდარი. Შემდეგ არის მილიციაში დაპატიმრებული მილიციის მიერ დაპატიმრებულები: გულია დოდო, ესართია ნანი, გადელია მზია, ხარბედია ნინო, ჟალავა მზისადარი, მურგულია ალეკო, კუპრეიშვილი მურადი, ესე იგი შინაპატიმრობაში აყვანილი ლატარია ქეთევანი, თულაძე ინგა, გულია დოდო, გადელია მზია. Შემდეგი მოდის, ესე იგი, მხედვიანის მიერ დაჭრილები: სართანია ხვიჩა, სართანია პაატა, სახოკია როლანდი, ტებუჩავა ჟენია, ხარებავა რომანი, გადალაძე ბორისი, ხოჯოლავა მაია, შემდეგ არის ტოლორდავა და ბაკურაძე, სახელები არ არის ცნობილი, შემდეგ არის ესე იგი ბაკურაძის დარჩა ექვსი თვის ბავშვი, ლევან ბაკურაძე. შემდეგ არის გადაწვეს რამოდენიმე სახლი, ეს მოხდა ჩხოროწყუში, მარტვილში, ესე ვქო ტყიბულის, ეგრეთ წოდებული ტყიბულის გვარდია. Da, este Merab Kostava, se grețo de buli sa zogatoeva. Criminalul Zaleftan e stat, e da, pir, se da, e se tavs, moșim și leps, culturii sah și romlebit, șim și lovten. Șem de meeting se gamus relebis, se gândă, prefecturii stanam șomeli, cakaia, kogi, kneva, o, se gândă, გაუსორდნენ მას ფიზიკურად, როლანდ გაგუა, დესპუტი პრინციპოსები, შემდეგ რობერტ ბირკაია, შელეგია ეთერი, შევარდნაძე მილიციის მიერ, ესე იგი შევარდნაძე, როდესაც ესტუმრა, ესე მეორე თესვე და პატიმრეს, ეს მილიციის მიერ იქნა დაპატიმრებული და მიტინგის დარბევის დროს ასევე, ესე იგი მან საპროტესტო წერილი გაგზავნა, რის გამოც იგი დაპატიმრებული იქნა გენა ჩაჩუა. ეხლა ეს სია, რომლებიც დახვრეტილი იქნა მხედვიანელების მიერ სამეგრელოში, ზუგდიდის რაიონი,
ჯანაშია დავით ბუკია პრიდონი კვარაცელი ახტანდილი პერტაი ავერინა ესებუა გერო შონია ენუკი ჯიქია გორჩა ნაცილიძე ზაზა ესარტია ლადო სარია სულხანი ესებუა გია ხალვაში ბორისი ჩენგელია რამინი როგავა პრიდონი თოდუა პაპუნა ტორდია ნიკოლოზი ტორდია ვახტანგი ნაყოფია გია კუტალია თენგიზი უტგარაძე ფისხალავა ნინო როგავა რამაზი ჯოჯუა ვახტანგი მიქავა კახა კორკელია რომანი ჯიშკარიანი იროდი ალექსანდრია მალხაზი ქარდავა მამუკა ფიფია გურამი შენგელია ბიბიჭა გაბედავა პავლე დარსანია როინი კანთარია ვახტანგი შონია ონისე ლომია გოჩა კარტოზია ჯემალი შიშინაშვილი შაქრო ზვაბა ნუგზარი ჟვანია ირაკლი რაფავა ჯანო შანავა ნუგზარი ცხადაია მამუკა ხურცუა სახელი არ არის შედანია გია მიქავა მურთაზი თოდუა ვლადიმერ ლოვა ესე ძიჯარია ძიძარია გუგუა კვარაცელია მერაბი ბინჯილია გულადი თურთუმია ზვიადი ბენდელია რომანი კურველია კოტე დაკარგულია ედემი სარია მალხაზი არახამია დათო ჯაკოს ეძახდნენ დგებუაძე გიგანტი ქურცილავა ჯეუმბერი ქარდავა მერაბი კოჩუა ჯემალი მილიციელი ყოფილა ნიჟარაძე გელა თოდუა კოტე ესიც მილიცია გოგია გოდერძი არახამია თენგიზი წალენჯიხის რაიონიდან ზარქუა ზაური ჩოროწყუს რაიონიდან თებუაძე ტიტე აბაშის რაიონიდან ჭყადუა ედუარდი ცანავა შუკური და კილასონია რეზო ფოთიდან გვათუა ბეჟანი გედენიცე ზვიადი ნანავა ბიჩია ჯარკავა რამაზი გასვიანი ზაზა ბერაია ავთანდილი ყურაშვილი გია რომელიც მილიციელის მიერ იქნა ცოლთან მილიციის მიერ იქნა მოკლული და ცოლი კი ესე დაჭრილი იქნა სენაკი შამათავა ბუთუზი დანიცმი იქნა მოკლული ართვა და ბოლოს მისი სიტყვები იყო ესე რომ გაუმარჯვეს პრეზიდენტ გამსახურდიასო შემდეგ ქვარიანი ბადრი შემდეგ არის ჩანტურია რუსიკო ცავა ხვიჩა ესენი არიან სუყოლო ესენი რომელიც დახვეტილი იქნენ ხვიჩა ელიავა ბადრი ოდიშარია კუსო ეს ოდიშარია კუსო ეს პირდაპირ მოდიოდა ქუჩაში ძალიან კარგად ვიცი ეს ყველაფერი ეს შემთხვევები ყველა ცნობილია მაგრამ ზოგი ძალიან ისეთი საშინელი მომენტია ოჯახის წევრების თანდასწრებით ქუჩას გადმოდიოდა და დაინახა ბეტერი მოდიოდა სპორტულ ტანსაცმელში იყო და ისე გადაუარა ამ ბეტერმა გაუთავა პირდაპირ აი დაეკრო პირდაპირ იმ რაღაც საშინელ იმას აქვენ არ ვიცი ახლა როგორ იყო იქ ასფალტირებული გზა იყო თუ ისე იყო ყოველ შემთხვევაში ეს კუსოს ამბავი კარგად ვიცი ჭანტურია ალეკო მაშინ იყო კუსო 28 წლის ჭანტურია ალეკო 40 წლის ჯერ მასკინეს აქვს გაძარცვეს და შემდეგ საშინლად სცემეს მხედრიონელებმა და შემდეგ უკვე ფიზიკურად გაანადგურეს ჩაკაბერია ჯამბული და ესე იგი ესიც იგი მოხდა და შემდეგ უკვე მე სამი ადამიანი გარდაიცვალა ისი გულის შეტევებით და ეს ტელევიზიით იქნა გადაცემული მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათი გვარები არ დასახელებულაო შემდეგი არის სია რეპრესირებული ნაცემი მაგრამ ამასაც არ წავიკითხავ იმიტომ არის მხედიონელების მიერ რომლებიც დაესენ თავს მაგრამ ვინაიდან ეს ხდება იმაში 24 ივნის არ ვეხები მე იმის გამო რომ ჯერ მისი დრო არ არის შემდეგი გახლავთ ეს არის მეორე გვერდი პოლიციელი ჯალათი ეს არის მეორე გვერდი აქ არის ჯალათი პოლიციელების თბილისში რაც მოხდა თბილისში
Milițiile bismier, polițiile bismier, da, da, patim revoluția, ormul moment ingebi, da, maciorii, ormul da, tipi de abilitate, oamenii lichna, emisi, da, dacă au fost izolatori și achi, universități pedagoge, achi, asele, universități pedagoge, tam este, mati șvilebi, mati ahlobelebi, da, beli, ცნობილი პიროვნება. Ასევე მეორე მიტინგი იმავე დღეს იქნა მეტოდელის ესე დარბეული, რომლებიც იქ იყო შეიარაღებული ბანდების შეიარაღებული ჯგუფი, რომლებიც პირდაპირ შეკრებილ ხალხს პირდაპირი დამიზნებით ესწრებდნენ და დაჭრილი იქნა რამოდენიმე ათეული ადამიანი და ასევე ესე პურის რიგში მყოფი. Polis rikshim kop mokhalakebsats ikhretnen sadats isini gamokhatavden ukmaqopilebas imasdan dakavshirebit rom aseti politikori da ekonomikori mdgomareoba iqo da mere vin iqo am politikori da ekonomikori mdgomareobis gamomtsevi amis vin tavat qavda tik shemtsqdeuli imashi nakvian ktsanishi es aris merve gverti es aris Răzcum mitingă tvil, dargo, darbeva, mitingis darbeva tvilisi. Este gita, da, patim rebulebis. Eu merg camuac, na, camuac, na, este gita. Iberi aspectul, ma da, și unde cat mo țerea, cat mo vesta, amans, acaris, da, patim rebulebis, molaș, eșota. Შემდეგ არის მუსეიძე მოცი, გვიშიანი ალექსანდრე, დავითაია გელა, გალობლიშვილი ეთერი, მალაშვილი, ასევე მუსეიძე მამუკა, ჯინჯიხაშვილი, ჯიძეიშვილი ალექსანდრე, სუხიშვილი გურანდა, პატარაია რუსუდანი, პადიურაშვილი, პადიურაშვილი თამარა, გიორხელიძე გერონდი, დანელია ციალა, ცაგარეიშვილი ქეთევანი, ცაგარეიშვილი ეს პენსიონერია და გოგი სახელი არ ვიცით, გოგინაშვილი ნანა, ოქროპირიძე ეთერი, სიმონიშვილი ამალია, დადიანი თამარა, ვალიშვილი ლამარა, ზურგულაძე მედია, შენგელია ლევანი, ჟურნალისტი იბერია სპექტის გაზეთისა, ურუშაძე რევანი, ლევანიცის იბერია სპექტის ჟურნალისტი, ძნელაძე გენრიხი, ეს იყო ცხინვალიდან დევნილი და ესე იგი შემდეგი არის, რომელიც დაკავებულები იყვნენ, გელა ესიტაშვილი, გელა ესიტაშვილი, თენგის ქეთელაური, შემდეგ ივანე ამბარდანაშვილი, ლილი მჭედრიშვილი, გივი ლამაზაშვილი, გივი ლამაზაშვილი, მისის ძმაშვილი, სტუდენტი ბიჭი, და კოკა გეგეჩკორი და ედიშე გრიგოლია. ხო, აგერ წერია კიდე, რომ ესე იგი დაპატიმრებული იქნა პროფესორი გედევან გელბახიანი, ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი და შემდეგ არის, რომ გრძელდება დაპატიმრებები, თბილისში კვლავ გრძელდება, საქართველოში გია ძოწენიძე. Შემდეგ არის ჭონდიდელი საზოგადოება, ნანა დვალი, მერაბ დარბაიძე, დუშუაშვილი რამაზი, ჟენტი ანა, არსენიძე ენი, ახვერდიანი მანანა, ალეკო სანდუხაძე, ზაზა ჩაკაბერია, თემურაზ ლაბაძე, ეკა ჩიხლაძე, დოჩ, ეს ყოფილა სასულიერო პირის შვილი. Teodori Cihladzis Shvili, რომელიც დაახვეტილ იქნა თვენთვის ყველაზე ცნობილი თვითმფრინავის ამბებთან დაკავშირებით 1983 წელს. ვალერი ფირცხელიანი, თამარა კავეიშვილი, გედეონ გელბახიანი, კოკა გაწერელია, გელა ტოგონიძე, ნოდარ მჭედლიძე, ხვიჩა ჯოხაძე, გელა ხადური, დათო
Mikiashvili, Zezva Pitsalaishvili, Dato Arashvili, Gela Gachechiladze, Bati Okropiridze, Dato Loladze, Emzar Kobaidze, Gela Sakhputishvili, Vakhtan Boksadze, ეს გარდაიცვალა შემდეგ აწამეს ეს იყო მათემატიკის მასწავლებელი იყო თბილისის მე-19 საშუალო სკოლაში იგი აწამეს და ამ დროს გარდაიცვალა ზუსტად იმის წამების დროს ვერ გაუძო ზურაბ ხიდაშელი მიხეილ იორამაშვილი როინ იორამაშვილი სიმური იორამაშვილი აბრამ იორამაშვილი და მამუკა აფციაური ძალიან საციანოა წყალებში ყოველივე ამის მოსმენა იმ ხალხისთვის მით უფრო ოდესაც ეს ყველაფერი გავა იმ საშუალებით რა საშუალებასაც ჩვენ ამჯერად ვიყენებ ეს არის ინტერნეტ სივრცის დიდი დახმარების შედეგად ეხლა იმდენია რომელს ხომ ღირსეული კიტევანის ღირსეული გვარდიელები დასავლეთ საქართველოში 18 ესე იგი 18 კაცი ესე იგი ბანდიტების მიერ იქნა ხელყოფილი მათი ცოცხლე ესე იგი ჩილინდრიშვილი ციკლაური აკოპოვი გელაშვილი ნებიერძე მურადელი ასლანოვი ჯანკირაშვილი ქაფიაშვილი ნებიერიძე ჰითაროვი ხრიკაძე ხაჩიძე მიქელაძე ზედგენიძე მოსიძე მიხაბერიძე ახალაია და წერია რომ ესე იგი ჩვენს მიერ მოძიება კიდევ ძელდება ის დაზარალებულების დაპატიმრებულებისა და გარდაცვლილების ეხლა არის ძალიან მძიმე ყველაზე მძიმე სამუშაო რომელიც აი ამ გაზეთში არის თავიდან ბოლომდე ისიც ნაწილი რა საკვირველია აი აქ არის რაოდენობას გეტვით აქ არის რაოდენობა დაახლოებით ეხლა ვიკითხოთ ყველა ერთმანეთში არეული დახოცილები არიან დაპატიმრებული მაგრამ არაფერი ეხლა ჩვენ ეს საშუალება გვეძლევა რომ ჩვენ ამით ამას მე ვერ წაგვიკითხავ იმის გამო რომ აქ არის მითითებული 24-25 ივნისი და თან არასულისია ეს გახლავთ ის ხალხი რომლებიც დაპატიმრებული იქნენ და განფიზიკურად ლიკვიდირებული იქნენ იმ დროს, როდესაც საქართველოში ესე იგი დაგომისის ხელშეკრულებას უაწერდა შევარდნაძე ხელს და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გადაცემა გვექნება ეს არ ეხება იმ საკითხებს. ეხლა ამ წიგნში არის გვარები მოცემული, რომელიც თითქმის ნაწილი ძალიან ცუდად არის დაფიქსირებული, აქ მაქვს მე ეს ყველაფერი თბილისური რაღაც რა ხდებოდა თბილისში. რა ხდებოდა თბილისში და ისდებოდა რაც მოხდა. მაგრამ აქ არის სამწუხაროდ ერთი რამ, რომ დაფიქსირებული არის სულ რაღაც ხუთი თვის მონაცემები, რომელიც კოროშინაძე ვარლამი გადაცვლილები არის ეს საუკუნო იყოს ხსენება მათი. ესე იგი კოროშინაძე ვარლამი კორძაია კაკულია კალანდია კალაძე კაპანაძე კანდელაკი კარაპეტიანი კარგიშვილი კვინიკაძე კვაშა უთელია ლომთაძე ლაზარიშვილი ონიანი ინასარძი ინაური იანკოშვილი იაშვილი პაპიაშვილი ჟვანია ციკლაური ციკლაძე ხატიაშვილი ხელაშვილი ხუცილავა ხუციშვილი ნიკოლაიშვილი ნინიკაშვილი ნეფარძე მოდებაძე მინაელოვი მიქიაშვილი მიქაძე მამისაშვილი მამედაშვილი მასხარაშვილი მარკოზია ირაკლია ეს და არა მარკოზია არკადია ვერ მარკოზია არკადი თავად ჩავამატეთ 22-ში მოკლეს შემდეგ არის მარკოზი მჭედლიშვილი აკოლაშვილი
შემდეგ არის ავდალიანი, ასლამაზიშვილი, აზატოვა, ბიჭიაშვილი, ბაიდაშვილი, ბასილიძე, ბარცეგოვი, ბაღდავაძე, ბენდელიანი, ეგნატაშვილი, გობრონიძე, გოგიბეტაშვილი, გორტელიანი, გიორგობიანი, გელაშვილი, გელაშვილი, გურელაშვილი, სიდამონიძე, სალუქაძე, სვანიძე, სულხანიშვილი, სულთანიშვილი, დოლიძე, დავლათიანი, თოლორდავა, თორგია, რობაქიძე, რამიშვილი, რატიანი, ტალიკაძე, ტატუაშვილი. Შემდეგ არის რაღაც უცნობები არის აქ და შემდეგ არის აქ ფესტიანიძე, ყაჯრიშვილი, არაულაშვილი, პავლაშვილი, ყურაშვილი, შიუკაშვილი, შიუკაშვილი, შაიშვილაშვილი, შარაშენძე, შენგელია, ჩიპონიკოვი და ჭანტურიძე. დაღუპულთა ეს არასულისია რედაქცია მოიწია რესპუბლიკის ჯანმრთელობის დაცვისა და სასულიერო სამინისტროში, სადაც ირაკლი მეგრელაძე იყო ეგრეთ წოდებული მინისტრი, რომელიც არ ჩამოვარდებოდა არაფრით არცერთ მხედრიონელს. ეს ექიმის გარდა ყველაფერი იყო და მინისტრის გარდა ყველაფერი დანიშნეს იმის გამო, რომ ყველაფერი აქ იქნებოდა ისე, როგორც საჭირო, რომ დამალული იქნებოდა ყველას, ეს იგი გარდაცვლის თუ დაჭრილის ვინაობა. აქედან გამომდინარე მე დღესდღეობით გაგაცანით ეს სამწუხარო, რა დავარქვა, არ ვიცი ამას, ფაქტები, რომელიც ხდებოდა საქართველოში, რომელიც დღესაც გრძელდება, არავითარი განსხვავება არ არსებობს, იმიტომ რომ თუ ჩვენ სტატისტიკურ მოკვლევას ვაწარმოებთ, ყოველდღიურად ვინც აფიქსირებს ტელევიზიით გადაცემულს და თანაც არ გადაიცემა, გადაიცემა რამოდენიმე და რაიონებში რაც ხდება, იმაზე საერთოდ ხმას არ იღებენ, რასაც თავის კლავენ იმაზე ხმას არ იღებენ. აქ არ არის ასევე სიაში ის ხალხი, რომელსაც მერე მოგახსენებთ, ეს სამხედრო საველის სასამართლოების, აქ არის მასალები, რომლებიც აბსოლუტურად ყველა თითქმის ყველა, მაგრამ კიდევ არასულისიებია, მაგრამ ფაქტობრივად საქართველოში მოხდა არა მხოლოდ პუჩი და დამხობა კანონიერი ხელისუფლების, არამედ მოხდა მოქალაქეების, მშვიდობიანი მოქალაქეების განადგურება ერთადერთი მიზნით, ვინაიდან მათ ხმამისეს საქართველოს დამოუკიდებლობას, მათ ხმამისეს საქართველოს თავისუფლებას. ღმერთი იყოს მათი შემწე, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. დღესდღეობით მე თქვენ გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისათვის და შემდგომი გადაცემა ჩვენ როდესაც იქნება, იცით თემატიურად რასაც დაეთმობა. მადლობთ ყურადღებისათვის.